Ამ ვიდეოში ვისაუბრებ კომპანიაზე, რომლის შექმნას ნოლიდან დავიწყეთ. რა ნაბიჯები გადავდგით და რა პრობლემებს ავაწყეთ გზადაგზა. დაყოფილი იქნება 4 ძირითად თემად. პირველი, კომპანიის იდეა და მიზანი, რომლის გარშემოც უნდა აშენდეს კომპანია. მეორე, გუნდის წევრები, ის ადამიანები, რომლებიც ჩართულები იქნებიან ამ კომპანიის მშენებლობაში. მესამე, პირველი ნაბიჯების გეგმა და განხორციელების ეტაპები, რომელიც საჭიროა მყარი ფუნდამენტის შესაქმნელად. მეოთხე, პრობლემები უკვე რომელიც შემოგვხვდა და რა გადაჭრის გზები მოვიფიქრეთ. დავიწყოთ პირველად. კომპანიის შექმნის იდეა და მიზანი. იდეა მდგომარეობს შემდეგში. საწყის ეტაპზე ვაპირებთ თბილისში განმოიტანოს საბურავების საწყობი. ისმის ლოგიკური კითხვა, რა ბენეფიტს მისცემს და პრობლემებს მოუგვარებს კლიენტს. პირველ რიგში, შევქმნით მოთხოვნადი საბურავების ბაზას, რომელიც დასწყობებული იქნება თბილისში. როდესაც კლიენტი მოვა ჩვენთან და ენდოვება საბურავი, პირდაპირ საწყობიდანვე გავატანთ მას და აღარ მოუწევს გემით 3 თვის ლოდინი ჩინეთიდან როდის ჩამოვა. მეორე, კლიენტს, როდესაც საბურავი შეგვეთა უნდა ჩვენთან ჩინეთში, აუცილებლობა იყო, რომ მინიმუმ 1 კონტეინერი წაიღოს საბურავი. შეიძლება 1 კონტეინერი არ გაივსო, მაგრამ 1 კონტეინერი მისთვის უნდა დასულიყო და 1 კონტეინერის თანხა უნდა გადაიხადა. თან საბურავების გადატანის სტრუქტურა ისეთია, რომ ერთმანეთში თუ არ ჩაალაგეს საბურავი, კონტეინერში ეტევა ძალიან ცოტა საბურავი, დაახლოებით 800 წალი საბურავი. და ჩვენ როგორც წინა ვიდეოში ნახეთ, ვალაგებთ ერთმანეთში საბურავებს. ასეთ მინიმუმ 3-ჯერ ვზდით საბურავების რაოდენობას კონტეინერში. მაგრამ აქ იჩენდა ერთი პრობლემა თავს. კლიენტს შეიძლება სდომოდა 14-იანი და 15-იანი საბურავები მხოლოდ, მაგრამ საბურავები ერთმანეთში ჩალაგებული იყო 14-იანი და 15-იანები ერთმანეთში არ ლაგდება. ამიტომ საჭირო იყო ბევრი სხვადასხვა განსხვავებული ზომის საბურავებიც შეეძინა და იმათში ჩალაგებული იყო 14-იანები და 15-იანები. ანუ მას უწევდა არასაჭირო ხარჯის გაწევა და უგეგმავი ხარჯის გაწევა, რათა ეს კონტეინერი შეევსო და ხარჯი დაბატარებულიყო თითოეულ საბურავზე. ჩვენ რო ბაზა შევქმნით და ჩამოვიტანთ ამ საბურავებს, აქედან უკვე იმ საბურავებს წაიღებს, რომელიც მას ჭირდება. და არ მოუწევს სიტყვაზე 500 საბურავის მაგივრად 1 კონტეინერი შეკვეთა და ზუსტად ის ზომებს წაიღებს, რომელიც ჭირდება და არა სხვა ზომები, რომლებიც არ ჭირდება, მაგრამ სხვა ვარიანტი არ ქონდა, უნდა წაიღო, უნდა იყიდა. რათა ხარჯი შეემცირებინა. და მესამე, მოქნილობა. მოქნილობაში გულისხმობ შემდეგს. ჩვენ ავაწყობთ დისტრიბუციის ქსელს, რომლითაც რეგიონებში ან თბილისის მასშტაბით მივუტანთ იმ რაოდენობის და ზომის საბურავებს, რომელიც მას ენდოვება. თავარი პუნქტები არ მინდა გამორჩეს და ხაზს გავუშვავ. ესენია შესყიდვის სიმარტივე და ფასი. შესყიდვის სიმარტივეში გულისხმობ. აქამდე აუცილებელი იყო ჩინეთში გაეკეთებინა შეკვეთა, იქ არჩეულიყო, დაახლოებით 1 კვირა ჭირდებოდა საბურავების არჩევას. შემდეგ ეს საბურავები უნდა ჩატვირთულიყო გემში, უნდა წამოსულიყო გემით 3 თვე ჭირდებოდა მას. შემდეგ გამბაჟების საბუთები, გამბაჟების დრო, ჩამოტანა ფოთიდან თბილისამდე, დასაწყობება, გადარჩევა, ამოლაგება და ასე შემდეგ. მაგ ნაბიჯებს კლიენტი ავტომატურად ეგრევე სკიპავს. და მეორე, ფასი. ამას ხაზს უსვავ. აქამდე რა თანხას დაუჯდებოდა პირობითად 15-იანი საბურავის ჩინეთიდან ჩამოტანა, ამოღება, უშუალოდ საწყობში დადება, აი იქ ხარჯი რაც ექნებოდა, ზუსტად იგივე თანხა დაუჯდება კლიენტს ჩვენ გარო შეიწიროს საბურავი და საწყობში დაიდოს. ანუ მან ხარჯი ვაფშე არ ემატება. მეორე პუნქტი, გუნდის წევრები. ამჟამად 4 ადამიანი ვართ, ვინც წამოვიწყეთ ეს საქმე და საქმეებით შესაბამისად გვაქვს გადანაწილებული. მინდა გაგაცნო ჩემი გუნდის წევრები. ქეთი, რომელსაც აბარია შესყიდვები და ლოჯისტიკა ჩინეთში. ჩინეთში აქცევს მთლიან პროცესს ყურადღებას. შესყიდვიდან დაწყებული გამოგზავნის ჩათვლით. შემდეგ გუნდის წევრი არის ალექსი, რომელიც არის კომერციული ხელმძღვანელი. მისი საქმე არის დათვლა, აღრიცხვა, ფასების განსაზღვრა, მოთხოვნადი საბურავების განსაზღვრა ბაზარზე, ბაზრის კვლევა, შესწავლა და ასე შემდეგ. ბევრი საქმე აქვს. როდესაც თბილისში ჩამოვალ, მინდა რომ პირადად ვიდეოს სახით გაგაცნოთ. ალექსის შემდეგ მოვდივართ უკვე ზურა და მე. ზურა თქვენ არ იცნობთ, მაგრამ როგორც ალექსის, ასევე ზურას გაგაცნოთ თბილისში, როდესაც ჩამოვალთ მაგ ვიდეოებით. ზურასი და ჩემი საქმე იქნება ოპერაციების მართვა და გაყიდვები. ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ახალი კლიენტების მოძიებაზე, შეთავაზებები უნდა გავუკეთოთ სხვებს და გაყიდვები გავზარდოთ, ასე ვთქვათ. და თუ რამე ოპერაცია იქნება აღსასრულებელი, გავაკეთოთ. უხეშად რო ვთქვათ, შავი მუშები ვართ. კაი, ამას ხურობ. მაგრამ წვრილ-წვრილი ბევრი საქმის მენეჯმენტი და ოპერაციების აღსრულება გვევალება ჩვენ. მესამე პუნქტი, პირველი ნაბიჯების გეგმა და განხორციელების ეტაპები. თავიდან როდესაც ეს იდეა გაგვიჩნდა, რომ გამოგვეტანა საწყობი. ეგრევე სპორტგეოდით და დავიწყეთ საწყობის გამოტანა გვინდა და დავაი გავაკეთოთ. დავიწყეთ ბაზრის მოკვლევა. პირველ რიგში ზურამ და ალექსანდრემ დაიწყეს ფიზიკურად ბაზრის მოკვლევა, რაც გულისხმება წავიდნენ
ელიავაზე თითქმის ყველა საწყობი ჩამოიარეს. თუ სადმე ვულკანიზაცია იყო თბილისის მასშტაბით, ძალიან ბევრი ადგილას მივიდნენ და გაიცნენ რა ფასებია, რამდენში იღებენ, რამდენში ყიდიან, სადაც ბევრგან სადაც იყიდებოდა საბითუმო საბურავები მივიდნენ შესთავაზე ჩვენს შესახებ, მათაც გაიცნენ და მოიკვლიეს ბაზარი. აღწერეს ძალიან ბევრი ადგილი. აი ალექსი რო გადამახიდა დოკუმენტებს, Excel-ის ფაილებს, სადაც აღწერილი ქონდათ რა ზომის საბურავები, რამდენში იყიდება, რამდენში იღებენ და ასე შემდეგ. ბევრმა მოგცა ეგ ინფორმაცია და ბევრმა არ მოგცა და ვინაც მოგცა ეგ ინფორმაცია, მაგაზე მაქვს საუბარი რა. აი უაზროდ დიდი დოკუმენტი იყო, რომელსაც მე ალექსი ჩაუჯდა, Excel-ის ჯადოქრობებით, დიაგრამები ააგო, სტატისტიკები აწარმოა და განსაზღვრა მოთხოვნადი მოდელის საბურავები და ასე შემდეგ. მოკლედ ბაზარი მოიკვლიეთ და პოტენციური კლიენტები ვინები არიან, ეგენი განსაზღვრა. შემდეგი ეტაპი იყო ონლაინ ბაზრის მოკვლევა. ვნახეთ ონლაინ საიტები, სადაც იყიდება საბურავები, მან რაღაცნაირად განცხადებები უნდა გაგვიფილტრა. გავიხსენეთ ჩემი ძველი პროგრამისტების სკილები, დავწერეთ პატარა პროგრამა, რომელმაც დაპარსა ეს საიტები, ნახა განცხადებები, შესაბამის განცხადებები, გააკეთა Excel-ის ფაილი და აგენერირა, სადაც ეწერა საბურავის ზომა, ფასი, რამდენმა ნახა ეს საბურავის განცხადება, რა დაინტერესება მოყვა და ასე შემდეგ. რამდენობაში იყო, მეორადი იყო, ახალი იყო და SC ანალოგიურად გადავეცი ალექსი და ალექსი ისევ იგივე ჯადოქრო Excel-ის რაღაცები ჩაატარა. მოქმედებები და ააგო რაღაც გრაფიკები. ფიზიკური ბაზრის დიაგრამები და მონაცემები ძალიან ახლოს ივსდით დაემთხვა ონლაინ მაღაზიების და მიღებულ მონაცემებს. ამ კვლევების შედეგების გაანალიზებით მივიღეთ მათემატიკური დასტური, რომ თბილისში გვიღირს საწყობის გაკეთება. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და გარდამტეხი მომენტი. ამის შედეგად ყველა ავენთეთ და მივხვდით, რომ ხელში გვიჭირავს ღირებული რაღაც, რაც თანხას მოიტანს და შემოსავალს გაგვიზრდის. და უფრო მეტად დავიწყეთ მიწოლა ამ გეგმის. ალექსანდრე და ზურა წავიდნენ მონახეს ფართი თბილისში, კონკრეტულად ელიავაზე, რომელიც არის 170 კვადრატი, რომელშიც დაიტევა დაახლოებით 2 კონტეინერი საბურავი. მაგის გარდა კიდევ გვაქვს რაღაც ფართები მონახული, სადაც დასაწყობდება საბურავების დიდი ნაწილი. მაგრამ ელიავაზე უხეშად რო ვთქვათ, გაყიდვების მთავარი ოფისი იქნება მანდ და მაქედან მან მოხდება კლიენტების მოყვანა, მიღება, ნახვა ამ საბურავების და გაყიდვა. როგორც საბითუმოდ, ასევე საცალოდ. ამ ფართის შესახებ ინფორმაციას თბილისში მოგაწვდით, თბილისთან გაკეთებული ვიდეოში მოგაწვდით, სადაც გადავიღებ ამ ფართს და აღვწერ ამ ყველაფერს. შემდეგ ისევ ალექსანდრეს მოუვიდა Excel-ის დოკუმენტების წარმოების იდეა და გააკეთა რამდენიმე დოკუმენტი, რომელიც ბევრ რაღაც დათვლას, გათვლას და ასე შემდეგ მოიცავდა. ამ დოკუმენტების სახელები უნდა წაიკითხოთ, უმეტესობა ვერ დავიმახსოვრე. გაყიდვების გეგმა გააკეთა, მოგებაზარალის ფაილი გააკეთა, SWOT ანალიზი გააკეთა და კიდე ბევრი რაღაც გააკეთა, მოკლედ. რომლებიც გაგვაცნო, ჩვენ თავი დავუქნიათ, კი, კაია. კი, ჩანს აქ რაღაც მოგება სიტყვაზე, ვინა საქმე უნდა გავაკეთოთ. რამდენი გვაგასახდელი ქირაში, დაქირავებულ ხალხში და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაფერი ამ დოკუმენტებში წერია. ეს დოკუმენტები, ასე თქვა, კომპანიის შიდა ინფორმაცია და მქონდა იდეა რომ გამიზიარებინა, მაგრამ არაო. ხოდა მოკლედ ეს სახელებად გიზიარებ და კიდე რაღაც დოკუმენტებია მოკლედ. ახლა მომავლის გეგმების ნაწილი მინდა რომ ჩავშალო ახლა ამ ვიდეოში. პირველი არის საბითუმო და საცალო კლიენტების მოძიება. საბითუმო კლიენტების მოძიება პირველ ეტაპზე უნდა მოხდეს ფიზიკურად. როგორც ავით აღვნიშნე, ვულკანიზაციებში უნდა მივიდეთ, როგორც გარეუბნებში და თბილისის მასშტაბით, ასევე თბილისის გარეთ, სხვადასხვა რეგიონებში უნდა წავიდეთ და ფიზიკურად შევთავაზოთ ადამიანებს, რომ აგერ ამ ფასში შემიძლია მოგიტანო საბურავი, შენთვის მისაღები თუ იქნება, ჩამოგიტან და რა ზომისას მეტყვი ჩამოგიტან და ასე შემდეგ, რა შეთავაზებებს გავუკეთებთ. მეორე, უნდა მოიყვანოთ საცალო კლიენტები, რომლებსაც ბაზარზე არსებულ ფასებში მივყიდით საბურავს და ამისთვის ვფიქრობთ, რომ გვჭირდება სოციალური მარკეტინგის მოხდომა. სოციალურ მარკეტინგში მაინც ვერ ვარკვევით. ასე თუ დამწყების დონეზე ვართ ალბათ. მაგრამ რაღაცებს ვიჩალიჩებთ, რა ვფიქრობთ, პირველ ეტაპზე Facebook მარკეტინგი გავაკეთოთ და მე ნახოთ რა მოხდება. გზა და გზა გვიჩვენებს დრო. ამ ყველაფერზე მინდა ვიდეოები გადავიღო რა, სად ვიქნებით, როგორ ვიქნებით, რა ნაბიჯებს გავაკეთებთ. ეხლა რო ვიცახი რომ გვინდა რეგიონში წასვლა, პატარა ლოგივიდან რაღაც გადავიღეთ, როგორ მივდივართ რეგიონში, როგორ თავაზობთ და ვის წამოიყვებთ და ვის არა. მაგაზე მომავალში მინდა რომ მოგიყვეთ. და მესამე, ვულკანიზაციის დამატება. ელიავაზე სადაც საწყობი გვექნება, მანდ
ასევე გვინდა ვულკანიზაცია მოვაწყოთ. სადაც საცალოდ შეძენილ საბურავს კლიენტის მანქანას დაუყენებთ თუ სრული ექნება იქვე. ალბათ უსასყიდლოდ, არ ვიცი, ეგ სანახავია რა როგორ ხდება ზუსტად რა. მეოთხე პუნქტი. პრობლემები, რომლებიც შეხვდა ზევით არსებული პუნქტების წარმოებისას. პირველი იყო არასწორი გათვლები და გამოუცდელობა. ამაში გულისხმობ შემდეგს. ჩვენ ფიქრი დავიწყეთ ივლისში. ივლისში კონტეინერის ფასი, რომელთაც ტვირთი მოდის ჩინეთიდან საქართველოში, იყო უხეშად რო თქვა $3,500. ჩვენი დათვლები იყო გათვლილი $3,500-ზე. ასევე მატარებლის კონტეინერზე მაქვს საუბარი და არა გემის კონტეინერზე. რა სხვაობაა ტვირთის მატარებლის წამოღებასა და გემის წამოღებას შორის? მატარებლის წამოღების დრო არის შემცირებული გემთან შედარებით. გემს თუ ჭირდება 50 დღიდან დაახლოებით 75-90 დღემდე ტვირთის ჩამოტანას კომპანიას გააჩნია. მატარებელს ჭირდება 20 დღიდან 25 დღემდე ტვირთის ჩამოტანა. გემის წამოსული ტვირთი ჩამოდის ფოთში, მატარებლის წამოსული ტვირთი ჩამოდის თბილისში. საქართველოს ჩამოსული ტვირთი რო განაბაჟო და წამოიღო ჩვენ შემთხვევაში ელიავაზე, მატარებლის შემთხვევაში მოგვიწევდა თბილისიდან, დრაიპორტიდან წამოღება ტვირთის და იქ დაგვიждდებოდა იაფი, გემის შემთხვევაში მოგვიწევდა ფოთიდან წამოღება კონტეინერის, რომელიც დაგვიждდებოდა შედარებით ძვირი, დაახლოებით 3 ჯერ ძვირი. ხო და ამ პერიოდში, სანამ ამ კვლევებს ვატარებდით, დოკუმენტებს ვაკეთებდით და ასე შემდეგ, დაიწყო სასკოლო სეზონი. სასკოლო სეზონის დროს გაიზარდა ფასი. ფასის გაზრდაში გულისხმობ შემდეგს. მატარებლის კონტეინერის ღირებულება რომ იყო $3,500, ამ მომენტში არის $7,200. უხეშად ვთქვათ, ორჯერ გაიზარდა. მაგის გარდა იმდენი ტვირთი მიდის აქედან, რომ სექტემბრის, აი დღევანდელი დღის მდგომარეობით სექტემბრის 5 რიცხვამდე ჩვენ ფიზიკურად ვერ წავიღებთ ტვირთს, ვერ გავგზავნით ტვირთს, იმიტომ რომ მატარებლებს არც ალია. სექტემბრის 5 რიცხვში თუ გავაგზავნით ჩინეთიდან ტვირთს საქართველოსკენ, მაშინ 25 დღე რო გადავთვალოთ, უხეშად რო ვთქვათ, სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრის დასაწყისში ჩამოვატვირთი. და ჩვენ წინასწარ ფართი რახა ვნახეთ, ვიქირავეთ კიდეც სექტემბრის დასაწყისში. და ამ ფართის ერთი თვის ქირის გადახდა ტყუილად გამოგვდის. კაი, ერთი თვის ქირის გადახდეს ჯანდაბას. გადავიხდით. მაგრამ ვერ ვაგზავნით ფიზიკურად. და თან ორჯერ ძვირი არის და გვიან ჩავა. დავიწყეთ ალტერნატივის ძიება, მივადექით გემებს. გემზე გავარკვეთ ერთი კომპანია, მაქსიმუმ 50-დან 55 დღეში ჩავამახ კონტეინერი საქართველოშია. გამოგზავნის დღიდან. და რო გადავთვალეთ, როდის უწევს გამოგზავნა, მატარებელზე რიგია, გემზე რიგი არ გაიჩნდა. გემი გამოდის 19 აგვისტოს. 19 აგვისტოს რო დაიწყება, თუ 50-55 დღეს დავუმატებთ, დაახლოებით გამოდის ოქტომბრის დასაწყისიდან ოქტომბრის შუა რიცხვებამდე. გვაქვს ალტერნატივა. მატარებელი ჩამოვიტანოთ, რომელიც სიტყვაზე ოქტომბრის დასაწყისში ჩამოდის და გემი ჩამოვიტანოთ, რომელიც ოქტომბრის შუა რიცხვებისკენ ჩამოდის 10-ისკენ უფრო. მატარებლით დაგვიჯდება $7,000, $7,500, გემით დაგვიჯდება $3,500. სხვაობა არის უხეშად რო ვთქვათ, კიდე რაღაცები რო გამოვაკლოთ $3,000. ქირის ერთი თვის გადახდა მაინც გვიწევს. მაქედან გამომდინარე ვიფიქრეთ, რომ მოდი გემით წავიღოთ, რადგან კი ერთ კვირას კიდე დავკარგავთ, მაგრამ სამაგიეროდ $3,000 არ დავკარგავ ზედმეტად. და ეგ იყო პირველი პრობლემა, რომელსაც შევეჭიდეთ. ეგ იყო გამოუცდელობის ამბავი და მაგან შესაბამისად გათვლების გადახედვა და ზევით აღწერილი დოკუმენტების ცოტა ახლიდან გადააზრება და შეცვლა მოგვიწია, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც კოწყობს კომპანიის ოფიციალურ სახესაც შეეხება. ჩვენ გვინდა ეს ყველაფერი ოფიციალურად გეთდებოდეს, საბუთების სუფთავი იყო და ასე შემდეგ, ყველაფერი გამჭვირვალე რო იყოს. ამიტომ მე ამ მომენტში მცირე მეწარმე ვარ, ინდ მეწარმეს ქვეკატეგორია მცირე მეწარმე, რომელსაც თუ სწორად მახსოვს 9 მილიონამდე თანხის ბრუნვა შემიძლია წელიწადში. სანამ ეგ თანხა საკმარისი იქნება და რა ვიცი, იმედია საკმარისი არ იქნება და მალე გადავაჭარბებ, მაგრამ სანამ საკმარისი იქნება, ინდ მცირე მეწარმის სახელით ვაბრუნებ და 1% გადახდა მომიწევს საშემოსავლოსი ქვეყნის ბიუჯეტში. და რაღაც საბუთებია დამატებითი გასაკეთებელი. საბუთების შემოსატანად, მაგრამ ეგ საბუთები გაკეთებული მაქვს. იმიტომ რომ საქართველოს კანონმდებლობით ელემენტები თუ ჩამოგაქვს, საბურავები ან მანქანის ზეთი თუ შემოგაქვს, შეიძლება კიდე სხვა რაღაცებზე, მაგრამ ეგ სამი მახსოვს. მაშინ ნარჩენების მართვის და გადამუშავების რაღაც ასოციაციაში დარეგისტრება გჭირდება, თუ სწორად მახსოვს. და მე ერთი წლის უკან საახალწლოდ რაღაც საჩუქრები გამოუწერე და პარალელურად კამერის ელემენტები, 60-60 კამერის ელემენტები
და გამიჩერდა საბაჟომ გამიჩერა, რადგან ინდმეწარმე ვიყავი პარალელურად. კი პირად საკუთრებაში მომქონდა, მაგრამ ექსაბუთი მოთხოვეს და 25 დღე გამეწერა, ის საჩუქრები ვერ დავარიგე ვერაფერი. ახალ წელმა ჩაიარა და მე გავაკეთე ექსაბუთი და მგონი ექსაბუთი გავამადგება, ოდესღაც გაკეთებული. მაგის იმედი მაქვს. და ერთადერთი მიწას გადავაკვალიფიცირე ჩემი სპეციალობა, აქამდე კომპიუტერული მეცნიერებების შესახებ მქონდა, ანუ პროგრამირების თან დაკავშირებული რაღაცების წარმოება შემეძლო და ეხლა საბურავის წარმოება რო შემეძლოს. იუსტიციის სახში ან საჯავროებში მისვლა დამჭირდება, მაგას გეტყვით, მომავალში ასწავლებს გავილი და გადაკვალიფიცირება მაგ საქმეს. წინა ვიდეომ ჩემთან გასაკვირად გამოიწვია ძალიან დიდი დაინტერესება და ორი პოტენციური კლიენტი მოიყვანა, რომლებიც მესაუბრნენ, ორივე საბითუმო შესყიდვებით არიან დაინტერესებული და ძალიან გამიკვირდა პირველ რიგში რომ მეთქი ჯერ 1000 მაგაც მანახა მგონი, დოსვად მახსოვს და რა მაგათას კაცი მოხდა ისეთი ადამიანი რომელსაც მსგავსი ტიპის ბიზნესი აქვს და თან გამოიწვია და თან დაინტერესება გამოიწვია მაგ მხრივ. მაგრამ გამისწორდა ამ მომენტში მოვალდა პარაკები მიმდინარეობს და რა მოხდება, როგორ მოხდება, მაგას მოვახსენეთ აუცილებლად. და ბოლოს კომპანიას კი ვქნით, მაგრამ არანაირი სახელი არ გვაქვს. და 4-ვე ჯერჯერობით იდეა არ მოგვსვლია სახელთან დაკავშირებით და რამე სახელის იდეას დავგვიწერთ კომენტარებში, ძალიან გაგვიხარდება. დროებით და მადლობა რომ უყურეთ ჩემს ვიდეოს.